მოგესალმებით მეგობრებო, ახლა უძებ თამაში შევიდეთ და მაგარი სიურპრიზი მაქვს თქვენთვის. მოკლედ, წინა ვიდეოში ასე ვთქვი, რომ ნუ არ ვიცი ზუსტად რომელი ვიდეოში, რომ აუცილებლად დაუბრუნდებოდით შარკანჩორით. და ახლა ეს როგორ დავითრიგე. მოკლედ, ძალიან დიდი რაღაცების იმით, ცოტა ხალხო. ხო, ასე რომ ვთქვათ, დიდი შრომის შემდეგ ხალხო. კაროჩე ხო წავედი ეს ყველაფერი. ბოლოს იმენა 3 საათზე მეტი ხო ჯერ მარტო შარკანკორის დათრევა უნდა რა, იმიტომ რომ ძალიან დიდი ხანი უნდა ამის დათრევას. როგორც კიდე დავითრიეთ ხალხო, კი რა და სანამ დავითრევდით ამათ მაგნიტის იმებს, მაგნიტისთვის ვაგროვებდი რაღაცებს. მაგნიტიც ხო დავითრიე რავი 3 საათის მერე. წავედი და 8 ცალი ტერორ შარკი მოვკალი. 8 ცალი. მართლა ხალხო და ბოლო იყო რომელმაც საბოლოოდ შანკარკორი ამაღებინა. და ტერორ თვალებისთვის 3 ცალი გჭირდებათ, რომ ყველა აიტემი დაკრაფტო რა. საერთოდ ჯამში 3 ტერორ აი გჭირდება თვალი რა. ხო და ტერორ შარკის თვალები რა. და მაგაზეც ხო ვკალი და ვკალი ეს ტერორ შარკები მილიონობით, რავი. მაგრამ საბოლოოდ ხო ეს ჩვენი სილამაზე ხმალი ხო ჩვენია. ეხა M1-ი, ანუ ესე პატარა დაჭერებით არ არის ლამაზი. მაგრამ ამის ორივე ძალა არის მაგარი და კომბოებში შედის პორტალთან, რომელიც დღეს დავატრიალე. და ასევე Shadow კიდე პეინი მივეცი Shadow-ში. და მოკლედ პორტალი დავატრიალე, რაც სასწაული არის. არ ვიცი მეც როგორ დავატრიალე ეს პორტალი და მირჩიეთ პორტალი ვჭამოთ თუ არა, იმიტომ რომ ზღვის ევენტებზე აღარასდროს აღარ წავალი, იმიტომ რომ შარკანკორი მაქვს უკვე. და რავი, მირჩიეთ ახლა ყველაფერი და იმდენი ტერორ შარკი და სიბისტი მოვკალი, რომ 15,000 ფრაგმენტიც კი მაქვს. გემშვიდობებით და თქვენ ჩავებს ველოდები კომენტარებში.